ახალგაზრდა კაცი რესტორანში მემწვადედ იწყებს მუშაობას. რომ კონდეს საშუალება იმის გაგებისა, თუ ახლა რას ამბობს რესტორნის მეპატრონი, გვეცოდინებოდა, რომ ის ახალ მემწვადეს იმის გამო ეძებს, რომ წინა მაკალში დაეწო. სიუჟეტი, რომლის მიხედვითაც არის ეს ფილმი გადაღებული, ერთხელ უკვე გამოვიყენე. 2012-ში გადავიღე მოკლემეტრაჟიანი ფილმი აქ. ფილმს ერქვა გერმანია ომის დროს და იყო გერმანელ ჯარისკაც ქალზე, რომელსაც უყვარს ველოსიპედისტი კაცი, უყვართ ერთმანეთი, მაგრამ ეს გოგო მიდის ავღანეთში მისიით და ამ გოგოს წასვლის გამო ამერთი სიყვარული ხდება შეუძლებელი. ისეთი ძალიან ბანალური ძველი ამბავი ომის გამო დანგრეული სიყვარულის და მე შემდეგ პროექტზე ფიქრისას მიხვდი, რომ შემ ის ეს თემა ისე მაინტერესებდა, რა ფენომენია, რომ ვიღაცა საშუალო გერმანელი დგება და ფიქრობს, რომ უნდა წავიდეს ავღანეთში და იომოს. და ნუ ჩვენთან კიდე უფრო რთულად არის საქმე, იმიტომ რომ ნუ ვიცით, რომ პროცენტულად არა ნატო ქვეყნებში მეორე ადგილზე ვიყავით ჩვენი კონტინგენტის რაოდენობით, რაც ნუ მინიმუმ უცნაურია ქვეყნისთვის, რომელსაც ამდენი სხვა პრობლემა აქვს. და ნუ 1000-ნაირ ახსნას მოისმენთ ექსპერტებისგან თუ მოყვარულებისგან, რატომ მიდიან ქართველები ტერორისტთან საბრძოლველად. ჩვენი გენშტაბის უფროსმა ის თქვა, რომ სავარჯიშოთ. ძალიან ბევრი ვერსია, მაგრამ მე მაინტერესებდა, რა არის კონკრეტულად ერთი ადამიანისთვის რა შეიძლება ვთქვათ, გახდეს, რომ ადგეს სარკეს ჩაიხედოს და წავიდეს ავღანეთში, რა ფენომენია. არც ცუდი და არც კარგი კუთხით, უბრალოდ თვითონ როგორც ფაქტი მგონია საინტერესო. ოფიცერი ამბობს: ხელი მოვაწერა, სამთოში მივდივარ, 18 თვით, წყნარი პროვინციაა. ავღანეთში ისედაც სიწყნარია ბოლო დროს, პირობები კარგია, ბიბლიოთეკა, ვიდეოთეკა, სროლა თითქმის არ არის, ძალიან იშვიათად. ეს ამბავი, თქვა, სიყვარულის ამბავი, რომელიც შეუძლებელი ხდება ომის გამო, ფილმი არის დაახლოებით 3 საათი და 22 წუთი სიგრძის. ნუ ვინც ნახავს ფილმს, მიხვდება, რომ ეს ამბავი შეიძლებოდა დაახლოებით 15 წუთშიც მოგვეყოლა და თვითონ ამ ამბის მოყოლა ფილმში დაახლოებით ამდენ 15-20 წუთს იკავებს. დანარჩენი არის რა ხდება გარშემო, ამ ადამიანების გარშემო. ანუ რა ხდება თბილისში, რა ხდება ქვეყნის დედაქალაქში, რომლის ჯარისკაცებიც იბრძვიან უცხოეთში. ანუ ქვეყანა იდეაში ჩართულია ომში, მაგრამ ეს ომი არ ჩანს. ფილმი გადავიღეთ ტელეფონით. ამიტომ ყველანაირი თავისუფლება ჰქონდა იმისი, რომ როდესაც და სადაც გვინდოდა, ისე არავისთვის არ გვეკითხა, გადაგვევა. ფილმი უფრო მეტად ქალაქის პორტრეტი გახდა, ვიდრე რომელიმე კონკრეტული ადამიანის. ქალაქმა განსაზღვრა სიუჟეტი. ქალაქმა და ამ ქალაქის რაღაცა კუთხეებმა რა, რომლებიც ძალიან ბევრს იძლევა. გარდა ამისა, მე თვითონ გადაღების პროცესში უბრალოდ ყველანი მივხვდით, რომ ერთია, რომ ვიღებთ რაც გვინდოდა, მაგრამ ჩვენ გარშემო იმდენად საინტერესო რაღაცები ხდება ამასობაში, რომ ნუ ხშირად უნდა შეატრიალო კამერა. ფილისი ძალიან ბევრს განახობს. ასევე იმიტომ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო ადგილია, საინტერესო ადამიანები არიან, რომლების გადაღებას არ ხდება, იმიტომ რომ ნუ გასაგებია, თბილისში ცოტა ფილმი კეთდება, ამიტომ თითქოს ყველაფერს რაღაცა წყურია ეგ, რომ იყოს გადაღებული რა, როგორც ადამიანს, ასევე გარემოს. რაღაცა დრო ისმე, რომ მივხვდი, რომ იმ თბილისის გადასაღებად, რომლის გადაღებაც მინდოდა, ძალიან ზუსტი ფორმატი შევარჩიე, იმიტომ რომ აი ეს ლამაზი თბილისი, რომელიც ძალიან ოქწონს და რომელიც ინგრევა და მალე აღარ იქნება გადაღებული HD ფორმატში, აი ისევ იმ რაღაცა ეგზოტიკაში ვარდება ხოლმე, იმიტომ რომ არის ნახევრად დანგრეული ქალაქი, რაღაცა ჩამხეული კედლები და რაღაცა პოსტსაბჭოთა
ეგზოტიკის ელემენტები შემოდიოდა და მივხვდი რა არ მინდა და ამ ტელეფონით რომელიც ვერანაირ დეტალებს ვერ ხედავს და ხედავს ძირთად მხოლოდ ფორმებს და ფერებს ამისგანაც გამთავისუფლდი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ თქვა შეგვიძლია სოლოაქში გადაგვიყო სახლი და ეს სახლი სინამდვილეში როგორ გამოიყურება უნდა მაყურებელმა წარმოიდგინოს სტატუსი შეიძლება რომ ორი რაღაცა მინდა და მეცილებინა თავიდან რა ეროტიზმი, სექსი და პოლიტიკა. ნუ ფილმი არის სიყვარულზე და ომზე. და ნუ რთული ხდება, მაგრამ ხო, რაც თქვათ შეეხება ეროტიულობას და სექს მარტივად გადავწყვეტეთ, არაჩვენებ ამ სცენებს და უბრალოდ ლექსიკის სიტყვის დონეზე იძახი რომ ადამიანებს უყვართ ერთმანეთი. მაქსიმუმი რასაც შეყვარებულები ფილმში აკეთებენ არის ხელის ჩამორთმევა ვიზუალურად. დაახლოებით ესეთივე მიდგომაა ომის თემისადმიც, რომელიც ვიცით რომ არის ნახსენებია, ვიცით რომ ჯარისკაცია ფილმი, ვიცით რომ ჯარისკაცი ავღანეთში მიდის. დანარჩენი მინდობილი აქვს მაყურებელს. ომის დაწყებიდან ორ დღეში მივხვდი, რომ ომი ორი დღის წინ არ დაწყებულა. კიდევ ერთი დღის შემდეგ საზღვართან ახლოს მდებარე სოფლიდან ნათესავებს ველოდებოდით. ტელევიზორში ბორჯომის გადამწვარ დღეს აჩვენებდნენ. დედაჩემი თან ტირო და თან თხილს არჩევდა. ზოგს თვითონ ჭამდა, ზოგსაც მიმაძლევდა. არ მჯერა იმისი, რომ ომი არის ის, რაც შეიძლება რისი თქვა საშინელებად შეიძლება ფილმში ვიზუალურად გადმოსცემ. მესმის, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც უნდათ ომი, უნდათ ძალიან ბევრია თან ეგეთი რა და უნდათ გმირულად დაეცენ სადღაც, ან გმირულად გადაარჩინონ ვიღაცა და ეს ზოგადად ჩვენი როგორც ადამიანების გასაგებია ისტორიის ნაწილია და ამას ვერ გამოურიცხავთ და ყოველთვის იქნება. თუმცა მაინც ნიშნულან გონა ხოლმე ის რომ ის სამხედროები რომლებიც სახელმწიფოს გადაწყვეტილებით არიან წასული, იმიტომ რომ ეგ უკვე რაღაცა ქვეყნის პოზიციაა და ქვეყნის მაცხოვრებლების პოზიციაა და ჩემი პირადი პოზიცია არ არის. ჩვენი მაცივარი გრძელი პაუზების შემდეგ ერთიანად ირთვებოდა. და მოსვენებას არ გვაძლევდა არავის. განსაკუთრებით დედაჩემს, რომელსაც ყოველ ჯერზე მაცივარი რუსული ტანკი ეგონა და გული მუცელში უარდებოდა ხოლმე. იმ პირობით, რომ დაძინების წინ ისევ ჩართავდნენ, მაცივარი გამორთეს. ჩართვა კი დაავიწყდათ. დილას აღმოჩნდა, რომ მაცივარში შენახული ხუთი შეკრა კარაკი მთლიანად დათნა. მისი სუნი აგვისტოში მთელი ღამე გამართული მაცივრის სუნში ირეოდა და სამზარეულოში შესვლა თითქმის შეუძლებელი იყო. მე 15 წლის ვიყავი და დამდნარი კარაკისა და გამართული მაცივრის სუნი ჩემს ტვინში სამუდამოდ როგორც ომის სუნი ისე ჩაიბეჭდა. რაც შეეხება სიყვარულს, ეგეც ეგ რაღაცა ინსტინქტის დონეზეა, რომ ფილმს თუ აკეთებ, სიყვარულზეც უნდა იყოს. იმიტომ რომ ყველა ფილმი, რომელიც კარგია და რომელიც ვინახია, რაღაცა დონის სიყვარული არის ყოველთვის. ამიტომ ესეც რაღაც ვიფიქრე, შეიძლება არა თქვათ შემოვლითიგზით, არამედ პირდაპირ ყოფილიყო, რომ გეთქვა, რომ არი ადამიანებზე, რომელსაც უყვართ ერთმანეთი. და ვსაუბრობ, ანუ რაღაცა ავიღოთ როგორც ფაქტი. სიყვარული, რომლის აუკარგიანობაზე მსჯელობასაც არ ცდილობს ფილმი. ხდებოდნენ ხშირად, თითქმის ყოველ დღე. და ახალგაზრდა კაცი მალევე მიხვდა, რომ ევროპაში გაწვრთნილი შავთვალე ოფიცერი ძალიან უყვარდა.
ამბავს ძირითადად, აი ამ მაგალითად ომზე, სიყვარულზე, ძირითად თემებს ფილმში გვიყვება მთხრობელი. მთხრობელი ქალი, ძალიან ისე მოკლედ და კონკრეტულად შეგვიძლია ხოლმე თქვა მთხრობას ათქმევინო. რახ უყვართ ერთმანეთი და დაზოგო თქვა 15 წუთი როგორ კოცნიან ერთმანეთს. ძალიან ბევრი მუსიკა ფილმში, რაღაცნაირად დიდი დრამატული მუსიკის გამოყენება ძალიან რთულია დღეს კინოში, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ დენჯერ არის ეს უკვე გაკეთებული და მაგრამ მაინც ვეცადე რომ აქ რაღაცა კონტრა პუნქტი მეპოვა, თქვა ისეთ სცენებზე დამედო ძალიან დრამატული მუსიკა, რომლებიც შინაარსობრივად არ არის დრამატული. არც ეს არ არის ახალი ხერხი, მაგრამ ოკეი, მგონია რომ ძალიან გაცვეთილიც არ არის. ამიტომ არის რაღაცნაირად თქვა სიმფონიები, რომლებიც ძალიან ემოციურია და ამასობაში უყურებთ კადრებს, რომლებიც არაფერს დრამატულს არ ყובה, თუმცა რა თქმა უნდა, ყველა კადრი თავისთავად დრამატულია, რომელიც სიტყვაზე რომელიღაც ადამიანი ჩანს. ყველა ადამიანს აქვს თავის დარდი, თავის დრამა და ეს მუსიკა ხანდახან ამაზე მიგვითითებს, რომ შეიძლება ეს ადამიანი არ არის ახლა ამ ფილმის გმირი და ამ ადამიანს არაფერი არ უისით, მაგრამ მაგალითად მარტოა.